აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის თავმჯდომარე გიორგი ჯინჭარაძე საქართველოს პარლამენტის კულტურის კომიტეტის თავმჯდომარეს გიორგი გაბუნიას შეხვდა. შეხვედრაზე განსაკუთრებული ყურადღება გამახვილდა აფხაზეთის ოკუპირებულ ტერიტორიაზე საფრთხეში მყოფი ქართული კულტურული მემკვიდრეობის ძეგლების მდგომარეობაზე და ამ მიმართულებით შესაძლებლობის ფარგლებში განსახორციელებელ ღონისძიებებზე. შეხვედრის ფარგლებში ასევე საუბარი შეეხო აფხაზეთის შემოქმედებითი კოლექტივების მხარდაჭერას, რომლებიც ქართულ-აფხაზური ტრადიციების დაცვას და კულტურის პოპულარიზაციას ემსახურებიან, როგორც ქვეყნის შიგნით, ისე მის ფარგლებს გარეთ. მხარეები სამომავლო ერთობლივი და კოორდინირებული თანამშრომლობის გაღრმავებაზე შეთანხმდნენ, რაც კულტურული მიმართულებით მჭიდრო და ინტენსიური ურთიერთობების გაგრძელებას ითვალისწინებს. ჩვენ ვისაუბრეთ გამოწვევებზე, პრობლემებზე, ასევე მიღწევებზე კულტურის სფეროში. ვაპირებთ მჭიდრო თანამშრომლობას აფხაზეთის კულტურის სამინისტროსთან, ასევე განვიხილეთ შესაძლებლობა, რომ ჩავატაროთ პარლამენტში კულტურის კომიტეტის სხდომა, სადაც ერთობლივად ჩვენ განვიხილავთ მიმდინარე საკითხებს.